მტკვარი ჰესი ისევ ბიძინა ივანიშვილის საკუთრებაში გადავიდა, მას შემდეგ რაც ჰესმა დენის წარმოების ლიცენზია მიიღო და ტარიფიც გაიზარდა, ოლიგარქი ენერგეტიკული ბიზნესით ისევ დაინტერესდა. მშენებარე ჰესი ივანიშვილის თანაინვესტირების ფონდმა 2024 წელს ქართულ კომპანიას მიყიდა, თანაც განმარტა, რომ ასეთი გარიგებები მათი პოლიტიკა იყო. რა შეიცვალა ახლა ამ პოლიტიკაში? კორუფციის მკვლევრები ფიქრობენ, რომ თავის დროზე ჰესის გაყიდვაც ფიქცია იყო და ახლა მისი უკან დაბრუნებაც. როგორია ქვეყნის ერთ-ერთი უმსხვილესი ჰესის ყიდვა გაყიდვის ისტორია და ივანიშვილის რეალური მიზნები? ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. ბიძინა ივანიშვილი ქონების ყიდვა გაყიდვის მისთვის ჩვეულ პრაქტიკას აგრძელებს. ამჯერად 2 წლის წინ გაყიდული ჰესი დაიბრუნა. საუბარია 53 მეგავატიან მტკვარი ჰესზე, რომელიც 2024 წელს კომპანია ჰიდროჯენიუს მიყიდა. როგორც გაყიდვის, ისე ჰესის გამოსყიდვის პირობები საზოგადოებისთვის უცნობი დარჩა. რეესტრში მხოლოდ ნასყიდობის ხელშეკრულება იძებნება ფასის მითითების გარეშე. როდესაც ქართული საზოგადოება ღარიბდება, უგულისხმობ ამ შემთხვევაში ელექტროენერგიის საფასურის გაზრდას, აღმოჩნდება ხოლმე, რომ ივანიშვილი ამ ყველაფერზე ხეირობს და ივანიშვილი ახერხებს ყველაფერზე ფული იშოვნოს და ამ შემთხვევაშიც არ ვიცი უბრალოდ დამთხოვაა თუ არა, მაგრამ გაიზარდა ელექტროენერგიაზე საფასური და ივანიშვილმა დაიბრუნა საკუთრებაში მტკვარი ჰესი. მტკვარი ჰესი ივანიშვილის თანაინვესტირების ფონდი აშენებდა, თუმცა თითქმის ბოლომდე მიყვანილი პროექტი 2 წლის წინ ახლად დაფუძნებულ ქართულ კომპანიას მიყიდეს, თანაც ისე რომ მშენებლობის გასაგრძელებლად კრედიტი თავადვე მისცეს. მაშინ ფონდი ჰესის გაყიდვის გადაწყვეტილებას ასიხსნიდა. ყველა კერძო საინვესტიციო ფონდის ინტერესი ინვესტიციის განხორციელება და შემდეგ სხვადასხვა მექანიზმის საშუალებით კომპანიის საინვესტიციო წილის გასხვისება. ჩვენ რამდენიმე პროექტში სწორედ ამ ეტაპზე მივედით და ინვესტორებთან ვაწარმოეთ მნიშვნელოვანი მოლაპარაკებები. მტკვარი ჰესის პროექტის გასხვისებაც სწორედ ამის მაგალითია. ივანიშვილის ფონდის დეკლარირებული ინტერესი ამ შემთხვევაში როგორც ჩანს შეიცვალა, თუმცა კორუფციის მკვლევრებს ეჭვი აქვთ, რომ ჰესის გაყიდვა, ისევე როგორც შემდგომ უკან გამოსყიდვა ფიქტიური იყო. თავარი შეკითხვა რეალურად იყო თუ არა მტკვარი ჰესი გასხვისებული, თუ რეალურად არ იყო გასხვისებული, ხომ არ უკავშირდებოდა ეს მისი მშენებლობისთვის სახსრების მოძიების წყაროების გარკვეულწილად დაფარვას და კვალის არევას, იმიტომ რომ ვიცით რომ ეს ის პერიოდია, როდესაც ივანიშვილის რეალურად ფული კანონიერი წარმომავლობის ფული მნიშვნელოვნად უჭირს, იმიტომ რომ მისი თანხების დიდი ნაწილი საზღვარგარეთ დაყადაღებულია და არ ვიცით რა თანხებით შეიძლება ეს მშენებლობა გაგრძელებულიყო. მტკვარი ჰესის მშენებლობისას თანხების გადახარჯვა იყო ივანიშვილის ფონდის მაშინდელი ხელმძღვანელის გიორგი ბაჩიაშვილისთვის წაყენებული ერთ-ერთი ბრალი. ჰესი სწორედ მაშინ გასხვისდა, როცა ბაჩიაშვილის წინააღმდეგ საქმე აღიძრა. ახლა კი შეთანხმება უკვე დადებულია. ბიტკოინების მიღებასთან ერთად ივანიშვილმა მისივე მტკიცებით რეალურზე ძვირად აშენებული ჰესიც უკან დაიბრუნა. როდესაც დაიწყო დავა ბაჩიაშვილთან გამოაშკარავდა, რომ ივანიშვილი არა ოლიგარქი ქველმოქმედი და როგორც ამას ასაბუთებს ერისკაცი კი არ არის ადამიანი, რომელიც ქართველი ხალხის ხარჯზე, სახელმწიფოს ხარჯზე, სახელმწიფო პრეფერენციების ხარჯზე ბიტფურით გამოიმუშავა მილიარდობით ბიტკოინი და როდესაც ბაჩიაშვილთან გარიგება დადეს, იმავე პერიოდში უკვე იწყება არა მხოლოდ ბიტკოინების დაბრუნება ივანიშვილისთვის, არამედ ჰესიც დაიბრუნა და დაიბრუნა მაშინ, როცა გაზარდა ელექტროენერგიის ივანიშვილს ახასიათებს პარაზიტული ბიზნეს მოდელი, რითაც ის თავის რაღაც საკუთრებებს ხან სახელმწიფოს ხარჯებით ინახავს და არჩენს, ხან კიდე რაღაც გადამალულია, ხან ოფშორებში, ხან თავისუფალი ვაჭრობის ზონებში, სადაც გადასახადებს არ იხდის და მაგალითად ბიტკოინის ქარხნები აქვს, ან რაღაცას ააშენებს და მერე იმას მაგალითად სახელმწიფოს აძლევს, რომ იმან მოუაროს, ხო მაგალითად ბლექსი არენას და ასე შემდეგ და იგივე არის მტკვარ ჰესიც, რომელიც არის მისი პროექტი, მისი ბიზნეს პროექტი, აქედან შოულობს ის ფულს ქართული ხალხის ხარჯზე, უბრალოდ იმისთვის, რომ ხან აქციებს აარიდოს ხან გადასახადებს და ხან კიდე რაღაცა სხვა ტიპის ვალდებულებებს, აი ესეთ манипуляციებს და თაღლითობებს ეწევა. ქართულ ოცნებაში ოლიგარქის მიერ ქვეყნის ერთ-ერთი უმსხვილესი ჰესის ყიდვა-გაყიდვას ამ შემთხვევაში რიგითი ბიზნეს გარიგების რანგში წარმოჩენას ცდილობენ, მაგრამ სხვა დროს, როცა საქმე ივანიშვილის ინტერესებს სჭირდება, კანონებს დაჩქარებული წესითაც იღებენ და ამას არც მალავენ, მაგალითად როგორც ეს ოფშორების კანონის შემთხვევაში მოხდა. საქართველოში არის ათასობით კომპანია, რომელიმე კომპანია რაღაც აქტივს გაყიდის, მერე იყიდის ამაზე საქართველოს პარლამენტის წევრი იდგეს აქ და კომენტარები აკეთოს, ეს არ მიმაჩნია ბიზნეს შეწონილად. რატომ გაყიდა ჰესი ჰიდროჯენიუსმა? მით უფრო რომ რამდენიმე თვის წინ სემეკისგან დენის წარმოების ლიცენზიას მიიღო. ან რატომ გამოისყიდა უკან ივანიშვილმა?
კითხვები უპასუხოდ დარჩა. არც მყიდველმა და არც დამყიდველმა ჩვენ ზარებს და ტექსტურ შეტყობინებებს არ უპასუხეს.